Մզատխար։ Հա։ Ձալի են մոգեցոնեպա։ Մագազիա Film House-ի աղմուաչեն շենի սակվարելիկ միրեպիս պիգուրեպս, ակսեսուարեպս, մերջս, դա սխվասի սակվարլեպս, ռոմ լեպսեցկի ոտես մեկ յոցնեպիա։ Մոգիսալ մեպիտ։ Գամարջոբա։ Ես արիս կադացեմա կինուտ սոտվա։ Դղես գանույ խիլավտ պիլմս ադամիանի օբոբա, սախլի դան շորս։ Շեխետ է սակութար թավս։ Շեն ու բրալոտ շեշին է բուլի պատարաբավ շիխար սպորտ ուլ տասաց մելջի։ Արես ու բրալոտ հիլուզիա։ Սիմարդ լես մելա կոնտրոլ է։ Հախտեպա։ Վիցիրոմ ես խոլապարի արա ռիալուրիա։ Արունգունի է խտեպոտ հերա արիս ռիալուրի պիտար։ Դուլի արարիս, նամ դուլի արարիս։ Մարդեպի է, ադամիանիս մոտ խոէ բարոցայի սինի, թե ոստվիտոնիտ խոէ բեն։ Spider-Man, Spider-Man, spandex shira gursun kapshin Khwerepshin, khomar gijers, khmare bashi enga itens Manam, sheber Spider-Man Նիկ Ֆյուրիսը դա Մարիա Հիլիս վիզուալիս միղմա ուծխո պլանետելի ծոլքմարի տալոս դա Սորեն Սկրուլաձեևի իմալեպիան։ Դա գաուգեբեր երատոմ իղենև են դեդամից որ պիստոլետևս, ռոցա շեուզլիատ մոնստրեպս տրակշի լազերիատակոն։ Կգգգգինա Ամիտամունը կադավտենոտ բլաստերի դամ տրեպ սխվերը բիտավակրեինոտ բաս Չեմ է չկպեանի Մոյմ զատը, նիկ պիուրի մունդը դա գիրեկոս Պիուրիս տանլապարակի արմիդա, ուբասուխը Հատոմ Իմիտոմ ռոմ թվոր ուբասուխ Հաշինիա առակալ է, շեմ պրոջով էրտխա, եկ մասխրոբեմի աղարգագիվա պիճո։ Հատգան հեպի հոգան է, իստ լեկենդա արոմելից բլեկ վիդոուստան էրտատ, ստորմ համեր ինդաստրիս տավզդա էսխա։ Դա դացուաս խուրի մուաճամադա սադիլ Պիտեղ բաղգեղս նիկ վիուրի ուրեկավս պլանետարոլի մաշտաբի սապտգիս գամոդա, էս պատարաղ էրջիտա զար սարպասուխովս Նիկ վիուրիս գավութիշ է, ուբրալո դասվանի բածալի եմ ջրդեպա, ծոտա հոնդա շեվիսվենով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 
Year Edition-ი. PlayStation Georgia-სგან დაუჯერებელი საახალწლო ფასდაკლები დაითრიან. 160 ლარის ნაცვლად 50 ლარად. მოიცა, რეალურად ბოს? დიახ, ბროდოს. მინდა. თამაშს მოყვება ყველა DLC და ძალიან მაგარი კოსტუმები. ეს ხომ საახალწლო სანტა კლაუსაც კი არ შეუძლია ბოს. ვინჩანდება სანტა კლაუსი, როცა PlayStation Georgia არსებობს, ბროდოს. მაგარია. PlayStation Georgia-ს Facebook გვერდი ახლავე და ლაიკეთ, რომ ასეთი ცუნცულა სიახლეები არ გამოგრჩეთ. ხოლმე მაშტავი ცუნება, ჰაში მესიჯებს თავზე ჯანიმას. სვირავი გამომიძე სპირაცო, სვირავი დავიჯე. არქშია? მეგონა იგრძნობდი შენი პიტერ წინათ გრძნობით. აუ, შეხომარ გეჯუია ქალო, ა? ტყუების აცილება შეგიძლია, მაგრამ ბანანის არა. აუ, თქვა ქალმა, რომელიც არც ერთი კაცის ბანანს არ მაზავს. გარედან ილუმინატორები ერთმანეთისგან თანაბრად არის დაშორებული, აი შიგნიდან კი არც ისე. დეიდა მეი რომ დებილი ძუკნაა, იქიდანაც ჩანს, რომ პიტერს ჩემოდანში ობობას კოსტიუმი ჩაუდო, რომლითაც მთავრობას ადვილად შეუძლია სპაიდერმენში პიტერ პარკერის ამოცნობა. და რო რამე, პიტერის ანონიმურობაც დასრულდება. ფილმის ბოლოს პრინციპში მას ეს მოხდა. ადამიანი ობობა
ხალხობას სინამდვილეში პიტერ პარკერია ხალხობში. ხო მარა გაგვიჯო რას აკეთებშეთ? წყლის მონსტრი ძალიან კარგი მაგალითია იმის მისახვედრად, რომ ადამიანი ობობა ყველგან არ გამოდგება. ნიუ-იორკის სათამაჯენებისგან შორს ის სრული არარაობა, რომელიც ვენეციამ ისე გამოაშტერა, რომ სანამ მისტერიო წყლის მონსტრს უბახუნებდა, სპაიდიმ ადამიანების ნაცვლად შენობების გადაჩენა დაიწყო. კლასელები და მასწავლებლები რომ აქედან გაეყვანა არ ჯობდა? ო, ნამდვილად. L'uomo del mistero ha combattuto con la creatura acquatica. Memguni misterio qua. Anu misterio qualam dainakha da sakhuravebze morbenali Spider-Man-i vit kselebis msroleli dangreuli shenobebis mxsneli teenageri Veravin. Sa informatsioshi asetkves. Da isini arasode sitqoebia. Tuni is the back bomb outra. Akhlambebshi mis shesaghe bratom arapres amboben. Qvela ertad dabramauda? Ho. Уцнаурия. Магарклеобаში გავებით, ა? კარგი რომ კოსტიუმი ჩაგიდე. არ დაგავიწყდებოდა. აა. ვინ იყო ეს ტიპი შენთან ერთად? Mr. Strange? აუ, არ ვიცი, მაგარ ნეურებზე მომთხარა რა. მეთქი ვი Spider-Man-ე მეთქი და ჩემი ფეხები. წყალი მაგარი ცემა ტიპმა. ჰეფი. არა, ეგ ჩემი ლანჩია. ახალი კაცი ხარ? ო, აქ არის. ოფისში დადის და უნდა რომ მოგესალმოს. გამარჯობა, პიტერ. ბარო? მაბადი, ბევრი საქმე მაქვს, ბუგლატები უნდა დავარიგო. დაიდე ჩემს თუ არა ჩალიჩები, ჰე? ვარ ინერვიულო. დაიდე შენს მე მივხედა. შენი გეგმის ამბავი როგორ არის? მაკაც მათ მიკარჭოთო, მიკაქტო მერე მე არ ბეწოწონა. არაფერზე იფიქრო. ინსტინქტებს მიენდე და ყველაფერი კარგად იქნება. კარგი ძუკნა. ეს დედამიწა 616-მდე განზომილება. მე კიდე დედამიწა 833-დან ვარ. ზდარუა, ბრატ. ისინი შეხრელებში მყოფ სტაბილურ ორბიტებზე წარმოიქმნენ. ეს არსებები პირველადი ელემენტებისგან შედგებიან. ჩვენ კი უბრალოდ ელემენტებს ვუწოდებთ. ბოლო ბატალიონის მონაწილე ვიყავი, რომელიც მათ დამარცხებას ცდილობდა. ჩემი დედამიწა სწორედ მან გაანადგურა და ჩემი ოჯახი შეიწირა. ეს მისტერიო არსეიდან გამოტყანაურდა თავისი მონსტრებით და დაუჯერებელია ფიურის კანტორამ კაცრი დაკითხვის გარეშე როგორ დაიჯერა მისი ზღაპრები. იდიოტები. სიმპათიურმა გარეგნობა მონოსხად? არა, კარგი რა. ახლა ყველაფერი უფრო ნათელია. მოკეთერა. გარეგნობას არ უნდა ენდო, არა? ო, არ უნდა ენდო, მაგრამ შენ მაინც რამდა გაყლევა. ბეგზე თავიდანვე სერიოზული ეჭვი მქონდა. იტყუება, არანაირი ეჭვები არ ქონია. ჩემი გოგო. ჰჰ. იცოდით რომ ნიკ ფიური წეომნად გვანიშნებს რომ არ არის ნიკ ფიური და დარწმუნებული ვარ ამას ყურადღება არავინ მიაქცია. მართლა ბოს? თავად მოусმინე ბროდოს. Mr. Becky დედამიწიდანა, მაგრამ შენი დედამიწიდან არა. შენი დედამიწიდან არა. შენი დედამიწიდან არა. შენი დედამიწიდან არა. ხო არ გადაო, ბოს. არ ვიცი მარველმა ეს რატომ ქნა, მაგრამ რესპექტი ჩემგან. გმადლობ. დიდი პატივია. რეალურად, ბოს? არა. ელემენტები ახლა აქ არიან და იგივე კოორდინატებს ესხმიან თავს. ჩვენმა თანამგზავრებმა ეს დაადასტურეს. და ამხელა უსაფრთხოების სამსახური ერთი წამით მაინც არ დაგაფიქრათ იმ ფაქტმა, რომ ელემენტების გამოჩენა საეჭოდ დაემთხვა პიტერის კლასის სამგზავრო მარშრუტს ვენეციაში, პრაღასა და ლონდონში. არავინ აღნიშნავს ეს ყველაფერი ძალიან უცნაური რომ არის. ეს უცნაურია, ძალიან უცნაური. და ეს იდიოტები იცავენ დედამიწას კოსმიური საფრთხეებისგან. გეგმა მარტივია. მოვიდა მონსტრი. პროჯ ზევნა გადახიოთ. მისმინეთ ფიურია საკმაოდ სერიოზულად ჟღერს. მე კი უბრალოდ ადამიანი ობობა ვარ. წუწუნა ქალიშვილს უფრო გავხარ. კარგით, რა ვიღაც სხვაც უნდა გავთეთ. ნუ მე ვაჭრები. თორი? პლანეტაზე არ არის. კარგი, დოქტორი სტრენჯი. მიუწვდომელია. კაპიტანი მარველი, მის ახალს ნუ ახსენებ. რატო ეშმაკია? ფემინისტი. მაგრამ რატო უნდა ვიოფლიანო? მილიონი გვიყავთ მარველში, რატომ ტენით ამას? ფილმს შენი სახელი ქვია, ფულს შენ იხდიან. მე ხოდი ტოტოცა. ჰო. პიტერმა სტარკისგან სათვალე მიიღო, რომელიც პლანეტარული უსაფრთხოების გაჯეტია ჩაშენებული ხელოვნური ინტელექტით სახელად ედიტი, რომელსაც ყველა ადამიანის პირად მონაცემზე აქვს წვდომა. აქ უცნაური ის არის, რომ პიტერს ედიტის ხმა ესმის, თითქოს ყურსას მენები ეკეთოს. არადა არ უკეთია. იქნებ სათვალეს ფარული ტექნოლოგია აქვს, რომელიც ბგერების აღქმის საშუალებას გარნიტურის გარეშე იძლევა, ბოს. ფარული ყურსას მენები არ ვიცი, მაგრამ PlayStation Georgia-ს განსავსებით ხილული ჰედსეტები Razer-ის Kraken X-ი და Kraken 4 კონსოლი საახალწლო ფასდაკლებით 280 ლარის ნაცვლად 180 ლარად შეგიძლია ჩაიგდო ხელში. არ არსებობს, ბოს. თუ კარგად მოიქცევი, აუცილებლად გიყიდი. მაგარია. ედიტი იშიფრება როგორც მკვდარიც კი გმირივარ. არა, ედიტი იშიფრება როგორც ერეგირებულად დამიზნებული იარაღი ტრაქში. მე მაქვს წვდომა სტარკის უსაფრთხოების ქსელის მთელ სისტემასთან. მათ შორის თავდაცვის მრავალთანამგზავრსა და ტელეკომუნიკაციის სისტემების ყველა ქსელთან. აი ხო თქვი, ბოს, რომ ეს იარაღი ყველა ტრაქში დამიზნებული. ო, ნამდვილად. Marvel-ის გასაოცარ სამყაროში ამერიკელი სპეცაგენტები ისეთი წინდა უხედავი იდიოტები არიან, რომ გასაიდუმლოებულ შეხვედრაზე კარს შიგნიდან არ კეტავენ, რომ არასასურველი სტუმრებისგან თავი დაიერზღვიან.
Туалეტი მეგონა. ეს ის არ არის, რაც ფიქრე. ო, რა საკეთებ? ბრედ დევისი მერი ჯეინზია შეყვარებული ისევე როგორც პიტერი და შექმნილ სიტუაციას ნაბოზარი ბრედი სათავისოდ იყენებს. მოიცადე, ეგ ფოტო არ უნდა ჩვენო, კარგი რა? მაბადია ძმა, უიზულებული ვარ. სიმართლე უნდა იცოდეს. ტიპი სპაიდერმენს აშანტაჟებს ხალხო. ეს კი დგას და რაღაცებს ეხვეწება. ხო არ ჩამოყალევდი, ბიჭო? შენი ინტიმური ფოტოების გასაჯეროების უფლება არავის აქვს და ეს ქმედება კანონით შეება, მაგრამ თავსარიელმა პარკერმა ხომ ამდენი არ იცის? მერი ჯეინზე აძრევს და მისთვის ბრძოლა მხოლოდ ხვეწვით შეუძლია. ბრავო პარკერ, ბრავო. მარველმა ეს ბიჭის გამოგვიყლევა. ისე როდის არ იყო კლე? იმის ნაცვლად რომ ედიტს ბრედის ტელეფონიდან უბრალოდ ფოტოს წაშლა უბრძანოს, პიტერი ბრედს ლიკვიდაციის ობიექტად აქცევს. ჰო, ის მიზანია, მიზანი. გასაგებია, ბრედ დევისი მიზანია. ჩემი სულელი. და სანამ დრონი ბრედის მოსაკლავად მოფრინავს, პიტერ პარკეტი ლიკვიდაციის გაუქმებას ვერ ტვინავს. ნეტარადონ ბოს. იმიტომ რომ გვაჩვენონ თუ რა ფანტასტიურად დამარცხებს სპაიდის ქსელი მილიონ დოლარიან დრონს ბრედოს. ნახეთ, პატარა მთისტხები. მთისტხები. რატომ ვერავინ გაიგონა უკან დრონის აფეთქების ხმა? ან რატომ აინტერესებს ამ ხალხს თხები, როცა ორი წამის წინ ლამის უბსკროლში გადაიჭერდნენ? მარველის ამ მასონურ საიდუმლოებს მომდევნო ეპიზოდში გავამხელთ ბროტოს. Oh my boss, მაგარი ინტრიგა დატოვე. თუ რაიმე მიზეზით ნერვები დაგიწიოკ და ბროტოს შეგიძლია ფილმ ჰაუსში მიტანდალდე. რადგან იქ ისეთი მატრაკოცობები დამხვდება, რომ საუკეთესო საახალწლო განწყობა შემიქმნის ბოს. რა ჭკვიანი პერსონა მყავ ხარ. საუკეთესო ბოსი ხარ. მოგეწონა ვიდეო? ნამდვილი სიგიჟეა. საოცარი ატრაქციონი იყო. მაგარია, ფანტასტიკურია. მან იცოდა რამდენი შეცდომა დაუშვია, იცოდა რომ ამისთვის მზად არ ვიყავი. ძმო, ყველაფერმა ძალიან კარგად შეიარა. მაშინ გლიჯელა ექს. გაუზიარე ყველას. გამოიწერი არხი და დატოვე სპაიდერმენული კომენტარი. აუცილებლად. ადამიანიობობას ძალად მადლი გვარავდეთ.